მოგესალმები ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ისაიას წინასწარმეტყველზე. რაც შეეხება შემდგომ მოვლენებს, თუ როგორ ვითარდებოდა მეექვსე თავის თანახმად, აქ არის ნაუწყები ასეთი სიტყვები: და სერაფიმნი დღეს გარემოს მისცა ექვსნი ფრთენი ერთსა და ექვსნი ფრთენი ერთსა და ორითა უკვე დაიბურვიდეს პირსა, ხოლო ორითა დაიბურვიდეს ფერხთა და ორითა ფრინვიდეს და ღაღადებდეს და მოყვასი მოყვასისა მიმართ იტყოდეს. წმინდა არს, წმინდა არს, წმინდა არს უფალი საბაოდ, სავსე არს ყოველი ქვეყანა დიდებითა მისითა. ჩვენ კვლავ შევეცდები თანამედროვე ქართულზე განმარტოთ ის, რაც ამოვიკითხეთ. ესე იგი, წინასწარმეტყველი აგრძელებს ხილვის აღწერილობას. ის ამბობს, რომ საყდრის გარშემო, იმ საყდრის გარშემო, რომელზეც უფალი იყო დაბრძანებული, ისაია მიხ ხილა სერაფიმები, ესე იგი ანგელოზებზე საუბრობს, ანგელოზთა ერთ-ერთ დასახსენებს. ანგელოზები ექვსი ფრთით არიან წარმოდგენილი, ესე იგი სერაფიმ ექვსი ფრთა გააჩნიათ, ორით ისინი სახეს იფარავენ, ორით ფეხებს, ორით ფრენენ და წარმოთქვამენ საგალობელს, რომელსაც ეკლესიამ სამწმინდა არსობის საგალობელი უწოდა. კერძოდ ეს საგალობელი ასე ჟღერს: წმინდა არს, წმინდა არს, წმინდა არს უფალი საბაოდ, სავსე არს ყოველი ქვეყანა დიდებითა მისითა. სხვადასხვაგვარად აღნიშნული ლოცვა სამწმინდა არსობის საგალობელი საეკლესიო მსახურებაში, კერძოდ ლიტურგიაშიც არის შეტანილი, აი წირვის დროს ერთგან სწორედ ის იგალობება ანაფორისას, ანაფორის მსახურებისას, თუმცა იქ გარკვეული ცვლილება არის წარმოდგენილი ამისთაობაზე, ჩვენ ოდნავ მოგვიანებით ვიტყვით. მოკლედ, მოვლენები ასე ვითარდება: წინასწარმეტყველმა აღსენა სერაფიმები. აქ ჩვენ ცირეოდენ დროით ყურადღება უნდა შევაჩეროთ ალბათ აი ამ ტერმინზე და ანგელოზთა ამ დასზე, თუ რას ნიშნავს სერაფიმი. ეს არის ერთადერთი ადგილი, სადაც ბიბლიაში ჩვენ ხვდება უწყება ამ დასის თაობაზე. სერაფიმი, როგორც ეკლესიის მამები განმარტავენ და ჯარები და ჩვენ ორი განმარტება შეგვიძლია მოვიტანოთ. პირველი განმარტების თანახმად წარმოდგება ებრაული სიტყვიდან შარაფ, ასეთი ტერმინია მოტანილი, რაც წვას, აალებას ნიშნავს. შესაბამისად, სერაფიმი არის არსება, რომელიც საფრთხო სიყვარულით არ განხურვებული, საფრთხო სიყვარულით არის აალებული და სწორედ ამას გვაუწყებს აღნიშნული ტერმინი. მეორე განმარტების მიხედვით, ტერმინი სერაფიმი მომდინარეობს სხვა სიტყვისაგან, შარუფა, ასეთი სიტყვა არსებობს, რაც პირველს, უპირატეს, წინ მდგომს ნიშნავს. შესაბამისად, სერაფიმი არის არსება, არის ზეციური დასის წარმომადგენელი, უხილავი, უსხეულო არსება, რომელიც ყველაზე ახლოს იმყოფება უფალთან. ჩვენ თუ გავიხსენებთ წმინდა დიონისე არიოპაგელის სწავლებას, მან დაწერა ასეთი მოძღვრება, რომელსაც სახელად არიოპაგეტული კორპუსი ეწოდება, ხუთი ნაწილისაგან შედგება. ერთ-ერთ ნაწილს ეწოდება ზეციურ ძალთა შესახებ, ანუ ანგელოზების თაობაზეა გადმოცემული უწყება. იქ ის ანგელოზთა ცხრადას ჩამოთვლის და პირველ ადგილზე სწორედ სერაფიმებს აყენებს. სერაფიმები, ქერუბიმები, საყდარნი, ძალნი, უფლებანი, ხელმწიფებანი, მთავრობანი, მთავარანგელოზნი და ანგელოზნი. ასეთია თანმიმდევრობა წმინდა დიონისე არიოპაგელის მიერ მოწოდებული. აი ამ ჩამონათვალში პირველი ადგილი უჭირავთ სერაფიმებს და ისინი ღმერთთან ყველაზე ახლოს მდგომნი, ღმერთის გარშემოყოფებად არიან წარმოდგენილები. დიონისე არიოპაგელი აი ამ ნაწილში თავისი წიგნისა სწორედ ესაიას წინასწარმეტყველებას იშველიებს და განმარტავს, თუ რას გულისხმობდა ისაიას მიერ ნანახი ხილვა. კერძოდ, ის ამბობს, რომ ტერმინი სერაფიმი, როგორც ჩვენ ვახსენებთ, ნიშნავს მწველს და შესაბამისად, როდესაც ესაიამ სერაფიმი იხილა, აქ იგულისხმება ის, რომ მან იხილა ზეციური არსება, რომელმაც ამ გამოცხადების შედეგად ისაიას საღვთომხურვალებით აღზრა, იმისთვის, რომ მან ღვთის საქმე აკეთოს, უფლისაგან მოწოდებული საქმე აკეთოს და ამასთან წმინდა დიონისე არიოპაგელი ჩვენ მეორე განმარტებასაც გადმოგვცემს. ესე იგი, დიონისე არიოპაგელის სწავლების თანახმად, წინასწარმეტყველმა იხილა ყველაზე დაბალი დასის წარმომადგენელი ანგელოსი. კერძოდ, ის დასი, რომელსაც ანგელოსთა დასი ეწოდება. მისი მოძღვრების მიხედვით, ეს და ეს არის საეკლესიო მოძღვრება, როდესაც უფალი საკუთარი ნების გაცხადებას აპირებს, ის ჯერ სერაფიმებს განუცხადებს აი ამა თუ იმ მოვლენას. სერაფიმები შემდგომი დასის წარმომადგენლებს, ესე იგი ქერუბიმებს აუწყებენ, ქერუბიმები საყდარდ გაუმხელენ და აი ასე იერარქიულად ცხრადაში ხდება ღვთისნების გადაცემა. ესნება საბოლოოდ ანგელოს, ანუ ყველაზე დაბალი დასის წარმომადგენელ ზეციურ ძალას ეუწყება და ადამიანი ამ გამოცხადებას, სწორედ ამა თუ იმ გამოცხადებას, ღვთისაგან ბოძებულს, ანგელოზისაგან ღებულობს. და სწორედ ასე განმარტავს წმინდა დიონისე არიოპაგელი. ის ამბობს, რომ სერაფიმი, რომელიც ისაია მიხელა, სინამდვილეში ანგელოზია, მაგრამ განახურვა რა ანგელოზმა საღვთომხურვალები წინასწარმეტყველი, სწორედ ამ გაგებით ეწოდება მას სერაფიმ. და ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, რადგან არც ამაზე შეჩერებულა ისაია და ამის შემდგომ მან საყდარი იხილა და თავად უზენაესი ღმერთი. და შესაბამისად
ღმერთისაგან მოეცამას ის უწყება, რაც შემდგომ თავის მოღვაწეობის მანძილზე, დაახლოებით 60 წელი ხადაგამან, 60 წლის მანძილზე, აი ღვთისნებას იგი იუდეველებს უცხადებდა. რაც ეხება საგალობელს, წმინდა არც უფალი საბოლოოდ, სავსე არც ყოველი ქვეყანა დიდებითა მისითა, როგორც ნეტარი ეროვნიმე განმარტავს სამგზის წმინდა არსობის ხსენება, გარკვეულწილად ჩვენ ყოვლადწმინდა სამების საიდუმლოს გაგვიმხელს და ძველ აღთქმაში სულ რამდენიმე ადგილი ხვდება, ჩვენ თუ ბიბლიურ შესაბამის მუხლებს გავიხსენებ, სადაც ღმერთის სამპიროვნების შესახებ იდუმალი მოძღვრებაა გადმოცემული და ნეტარი ეროვნიმე ერთ-ერთ ასეთ ადგილას სწორედ ისაიას წინასწარმეტყველების ჩვენ მიერ ხსენებულ მუხს ასახელებს, სადაც სამწმინდა არსობის საგალობელია წარმოდგენილი, ის გარკვეულ პერიფრასაც გვთავაზობს აღნიშნული გალობისა, რომ წმინდა არს მამა, ეს უნდა ვიგულისხმოთ სერაფიმთაგან წარმოთქმულ საგალობელში, წმინდა არს ძე და წმინდა არს სული წმინდა, ეს საიდუმლოა გაცხადებული. ამის შემდეგ უკვე წინასწარმეტყველი ისაია გვეუბნება, რომ როდესაც მან ეს ყოველივე განჭრიტა, ბრძანა, თავად თქვა: ჰოი უბადრუკსა, მე რამე თუ შეკდემულ ვარ, რამე თუ კაცად მყოფი და არაწმინდათა ბაგეთა მქონებელი, საშვალერისა არაწმინდათა ბაგეთა მქონებელისა, მკვიდვარ მე და მე უფე უფალი საბაოდ ვიხილე თვალითა ჩემითა. უფრო გასაგები რო იყოს, ჩვენ თანამედროვე ქართულზე ვიტყვით ისაიას სიტყვებს, თანამედროვე ქართულზე გადმოვცემთ, ისაია ამბობს, რომ მან იხილა უფალი საბაოთი, ანუ უფალი ძალთა, ასე ითარგმნება ტერმინი საბაოთი, მაგრამ ამავდროულად საკუთარ თავს ბაგე უწმინდური კაცი უწოდა და ბაგე უწმინდურ ადამიანებს შორის ცხოვრობ, ასეთნაირი რამ გადმოგცა, ხოლო ჩემმა თვალებმა საბაოთ უფალი იხილა და გამოთქვა ის დიდი შიში და შეძრწუნება, რაც აღნიშნულმა ხილვამ გამოიწვია. გრძელდება მოვლენების შემდეგნაირად, ჩვენ წავიკითხავთ შესაბამის მოლს და მოვილინა ჩემდამო ერთი სერაფიმთაგანი და ხელსაშინა აქონდა ნაკვერცხალი, რომელი მარწუხვითა მოიღო საკურთხევლისაგან და შეახო პირსა ჩემსა და თქვა: აჰა, შევახ ესე ბაგეთა შენთა და მოგისმნეს უსჯულოებანი შენი და ცოდვანი შენი განიწმინდეს. ესე იგი, რის შესახებ არის ნაუწყები? აი, როდესაც ისაია წინასწარმეტყველმა, როგორც ამას წმინდა იოანე ოქროპირი აღნიშნავს, საკუთარი თავი განიკითხა და ბაგე უწმინდური უწოდა და საკუთარი თავის განკითხვა სწორედ ამას გულისხმობდა, ამით არის გადმოცემული, მაშინ უფალმა მასთან ერთ-ერთი სერაფიმი მიავლინა, სერაფიმმა საღვთო საკურთხევლიდან აიღო ნაკვერცხალი მარწუხით, როგორც ეს ტექსტში ამითითებული, შეეხო წინასწარმეტყველის ბაგეებს და წარმოთქვა ეს სიტყვები, რაც ასევე ლიტურგიაში არის შეტანილი და ზიარების წინ საკითხავში სწორედ ისინია წარმოდგენილი: აჰა, ესე რა, შეეხო ბაგეთა შენთა, უსჯულოებათა შენთა განსმეს და ცოდვათა შენთა მოგიტევებს. იქვე იოანე ოქროპირი განმარტებაში შენიშნავს, რომ ისაიას მიერ ნანახი აი ეს კონკრეტული მონაკვეთი გარკვეულწილად წინასწარმეტყველებასაც მოიცავს თავისთავში. კერძოდ, მარწუხი ეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხელები, მკლავები. ნაკვერჩხალი, რომელიც მარწუხებშია მოქცეული, ეს არის მაცხოვარი, რომელსაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი საკუთარი ხელებით ტვირთულობდა. და ამასთან მეორენაირი განმარტება იმავე წმინდა იოანე ოქროპირისა, ეს არის საიდუმლო, რომელიც ზიარების, ანუ ევქარისტიული საიდუმლოს შესახებ გაგვიმხელს უწყებას. კერძოდ, საიდუმლოს დროს ხდება შემდეგი რამ: ადამიანები ეზიარებენ მაცხოვრის სისხლსა და ხორცს, და ამ შემთხვევაში ისაია წინასწარმეტყველი საუბრობს იმის შესახებ, რომ შეეხო რა სერაფიმი მარწუხში მოქცეული ნაკვერჩხლით მის ბაგეებს, ისაია წინასწარმეტყველი განიწმინდა. და ამის შემდეგ უკვე, როდესაც ისაია მზად არის, რომ საწინასწარმეტყველო მოწოდება მიიღოს და აღასრულოს ის დავალება, რასაც იგი უფლისგან მიიღებს, უფალი გარკვეულ კითხვას სვამს და ეს კითხვა ასეთნაირად არის წარმოდგენილი: და მესმა ხმისა უფლისა მეტყველისა, ვინ მივავლინო და ვინ წარვიდეს ერისა ამის მიმართ. ესე იგი, უფალმა წინასწარმეტყველს კითხა: თუ ვინ არის მსურველი იმისა, რომ იუდეველებთან მივიდეს და იქ ადაგოს? ჩვენ ალბათ გვახსოვს, რომ ძველი აღთქმის პირობებში ერთადერთი ერი, ვისაც უფალმა საკუთარი თავი, ესე იგი ღმერთმა საკუთარი თავი გაუცხადა, ეს არის ებრაელი ერი. სხვა ხალხებს, სხვა ერებს ჭეშმარიტი ღმერთის შესახებ ცოდნა არ აქვთ და ამას თავისი მიზეზი აქვს, თუ რატომ მხოლოდ ამხოლოდ იუდეველი ერი, მხოლოდ ეს ერი იყო, როგორც წმინდა დიონისე არიოპაგელი აღნიშნავს, ერთგან მზად იმისთვის, რომ მოძღვრება ერთი ღმერთის შესახებ მიეღო. ამიტომაც უკლებლივ ყველა წინასწარმეტყველი თუ მოღვაწე ვის შესახებაც არსებითად არის წარმოდგენილი სწავლებები წმინდა წერილში, სწორედ ამერის წიაღიდან არიან მოხმობილნი, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ წარმართებიდანაც ხვდებიან განსაკუთრებული მოღვაწეები და თუნდაც იობის გახსენება საკმარისია. იობი არ არის ებრაელი, იგი არ გახლავთ ებრაელი, წარმართი ადამიანია, მაგრამ წარმართებში ვრცლად აღნიშნული მოძღვრება არ იყო გავრცელებული. შესაბამისად, ერი, რომელიც ფლობს ამ ცოდნას ერთი ღმერთის შესახებ, არის იუდეველი ერი. ამიტომაც, როდესაც უფალი ისაია წინასწარმეტყველს ეკითხება: თუ ვინ უნდა მიავლინოს მან ერთთან ხალ
ხალხთან. ამერში მოიაზრება იუდეველიერი. ესე იგი, ისე ვინც ძველი აღთქმის პირობებში ფლობს ჭეშმარიტ ცოდნას ერთი ღმერთის შესახებ, ერთ არსება ერთბუნებოვანი ღმერთის შესახებ. და აღნიშნულ კითხვას ისაია წინასწარმეტყველი პასუხობს, რომ თავად ისწავა ღვთის ნების გასაცხადებლად, რომ ის მზადარი ღვთისნება შეასრულოს და აი ამის შემდეგ უკვე ტექსტი შემდეგნაირად გრძელდება. დავთქუ, ვიდოდე და არ ქუერსა ამას. ესე იგი, უფალი წინასწარმეტყველს ეუბნება, რომ წადი და აუწყე ამერს, სმენით გესმოდეს და არაგულისხმაყოთ, ხედვით ხედვიდე და არაიხილოთ, რამედ განსრკა გული ერისაი ამის და ყურითა მათი და მძიმედ ისმინეს და თვალნიმათნი დაიწუხნეს, ნუ უკვე იხილონ თვალით და ყურითა ისმინონ და გულითა გულისხმაყონ და მოიქცე და განკურნე იგინ. ცოტა რთული გასაგებია ძველი ქართული ტექსტი და რა არის მასში გადმოცემული. წინასწარმეტყველმა მთელი არსებით, მთელი გულმოდგინებით მოისურვა საკუთარ ერთთან წასულიყო და ღვთისნება გაეცხადებინა და ის იმედოვნებდა, რომ როგორც ამას ეკლესიის მამები მიუთითებენ, რომ მას შემდგომ რაც ისაია იქადაგებდა იუდეველერში, ეს ხალხი საკუთარ ცოდვის მიერ მიდრეკილებებს შეცვლიდა და შესაბამისად დაუჯერებდა რა წინასწარმეტყველს ისინი ღვთის გზაზე, საღვთო გზაზე დადგებოდნენ. თუმცა აი ამ სიტყვებში რა ჩვენ ამოვიკითხეთ, გაცხადებული არის უწყება იმის თაობაზე, რომ მიუხედავად იმისა, ისაია წავა და იქადაგებს იუდეველერთან, ეს ხალხი მაინც არ მოიქცევა, ისინი თავიანთ უკეთურებას მაინც არ შეწყვეტენ და შესაბამისად ის გზა, რომელსაც ისინი ადგანან, კვლავ იმავე ცოდვის მიერ გზაზე დარჩებია. და აი როდესაც ისაია წინასწარმეტყველმა აღნიშნული სიტყვები მოისმინა, როგორც წმინდა კირილე ალექსანდრიელი შენიშნავს, ის არელოდა მოვლენების ასე განვითარებას და შეძრწუნებულმა კითხვა დასვა: ვიდრე მდის უფალო? ესე იგი, ვიდრე მდე ექნება იუდეველიერი ამ უკეთურებაში? ნუ თუ არ დადგება ის დრო, ის ჟამი, როდესაც ეს ერი შეცვლის საკუთარ გადაწყვეტილებას, ცოდვის მიერ არჩევანს და საღვთომცნებების აღსრულების გზაზე დადგება. და აქ არის გაცემული მისთვის შესაბამისი პასუხი: ვიდრე მდისა მოოხრდნენ ქალაქნი, არადამკვიდრებითა და სახნი არაყოფითა კაცთაითა და ქვეყანაი დატევებულ იქნას ოხრად. ესე იგი, რას უთითებს უფალი წინასწარმეტყველს? რომ ეს უკეთურება გაგრძელდება მანამ, სანამ იუდეველიერი უმკაცრეს სასჯელებს არ განუკუთვნებს საკუთარ თავს და ეს სასჯელები მათი არჩევანის შესაბამისია. და ეს ასეც მოხდა, ჩვენ თუ გავიხსენებთ ისტორიას, სასჯელები იწყება ისრაელის სამეფოს დაცემით. 722 წელს ძველი წელთაღრიცხვის ასურელებმა დაიპყრეს სამარია, დაიპყრეს მთლიანი ისრაელის სამეფო, მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ეტაპობრივად გადაასახლეს ასურეთის იმპერიის სხვადასხვა კუთხეში, აქ, ესე იგი, ისრაელის სამეფოს საზღვრებში ჩამოასახლეს წარმართი ხალხები. მოგვიანებით 586 წელს ნაბუქოდონოსორმა ბაბილონის მეფემ დაიპყრო იუდეის სამეფო, მიწასთან გაასწორა იერუსალიმი, ტაძარი, იუდეის მოსახლეობა გადაასახლა ბაბილონის იმპერიის სხვადასხვა კუთხეში და მხოლოდ 70-წლიანი ტყვეობის დასასრულს, ესე იგი ბაბილონურ ტყვეობის დასასრულს, მეფე კიროსმა მისცა უფლება, შესაძლებლობა იუდეველებს სამშობლოში დაბრუნებულიყვნენ. აი ეკლესიის მამები მითითებაში უფლისა, რომ მანამ გაგრძელდება უკეთურება, სანამ იუდეველიერი არ შეიმუსრება, ერთ-ერთი განმარტების თანახმად ამ მოვლენებს ხედავენ, ესე იგი ასურელთაგან და ბაბილონელთაგან, როგორც ისრაელის, ასევე იუდეის სამეფოების დაცემას. თუმცა მოვლენები აქ არ სრულდება. ჩვენ თუ გავიხსენებთ პირველ საუკუნეს, დაახლოებით იგივე რამ შეემთხვათ ებრაელებს ამ შემთხვევაშიც. ჩვენ ვიცით ისტორია როგორ ვითარდებოდა. რომაელებმა პირველ საუკუნეში, კერძოდ 70 წელს, დაიპყრეს იერუსალიმი, მიწასთან გაასწორეს იგი, იუდეველების უდიდესი ნაწილი ასევე ეტაპობრივად გადაასახლეს რომის იმპერიის სხვადასხვა კუთხეში და როგორც ნეტარ იერონიმე შენიშნავს, ებრაელებს აუკრძალეს საკუთარ სამშობლოში ფეხის დადგმაც კი. გამოკრილი იყო შესაბამისი წარწერები, რომლის თანახმადაც იკრძალებოდა ებრაელების სამშობლოში დაბრუნება და როგორც წმინდა იოანე ოქროპირი, წმინდა კირილე ალექსანდრიელი, ნეტარ იერონიმე შენიშნავენ, აი დასასრული ნაწილი მეექვსე თავისა უფლის მიერ გაცხადებული უწყება იმის თაობაზე, რომ მანამ გაგრძელდება უკეთურება, სანამ არ შეიმუსრება ეს ხალხი, უკეთურების მოქმედი ხალხი. სწორედ აი ამ ძველ აღთქმისეულ თუ ახალ აღთქმისეულ მოვლენებს მიუთითებს, ესე იგი ასურელთაგან, ბაბილონელთაგან და რომაელთაგან იუდეველი ერის დაპყრობასა და მათ გადასახლებას.